ბოლო დროს გზაში დიდ დროს ვატარებ. ხშირ შემთხვევაში არ ვიცი, სად მივდივარ და როცა ვჩერდები, მაშინაც იმაზე ვფიქრობ, შემდეგი მიმართულება სად წამიყვანს. ქალაქების და ადგილების დაყოფის ჩემი შეიძლება სასაცილო მეთოდი მაქვს. სიას ორ ჯგუფად ვყოფ. ადგილები, სადაც მოხვედრას გეგმავ და ადგილები, სადაც შემთხვევით ამოყოფ ხოლმე თავს. დღემდე არ ვიცი, რომელი მირჩევნია. რაც ზუსტად ვიცი, ის არის, რომ ორივე შემთხვევაში მთავარი თანამგზავრია, რომელსაც გზა შეგახვედრებს. ყველა მოგზაურობის შემდეგ მისამართებს კი არა ადამიანებს ვიხსენებ. ერთხელ მეგობარმა მითხრა, თანამგზავრობა ძალიან ჰგავს საყვარელი სიმღერის გაზიარებასო. ალბათ გქონიათ ეგ მომენტი, ურთავ ვიღაცას შენს საყვარელ სიმღერას და ჩუმად, ცოტა დაძაბული ელოდები, ისიც იმავეს იგრძნობს თუ არა. ან პირიქით, შენ დაგანახებს რაღაცას ახლებურად. ხანდახან ის, ვინც შენს გვერდით მოდის, სრულიად გიცვლის წარმოდგენა შენთვის თუნდაც ძალიან კარგად ნაცნობ ადგილს. სწორედ ეს არის ამ გადაცემის მთავარი ამბავიც. ყოველ ეპიზოდში ახალ თანამგზავრთან ერთად სხვადასხვა ადგილას წავალ და ვნახავ, როგორ შეიცვლება ჩემი და ამ ადგილის ურთიერთობა. და რადგან პირველი ეპიზოდია და მუსიკალური მეტაფორებით დავიწყეთ, პირველი ტრეკით შესაბამისი უნდა ყოფილიყო. ამიტომ დღეს რუსთავში მურმან წულაძესთან ერთად მივდივართ. ადამიანთან, რომელმაც ზუსტად იცის, როგორ ჟღერს რუსთავი. გაღმა მივდივარ? წავედი გაღმა. რატო გაღმა? ცოტა შემეშინდა. გაღმა რა, ძველ რუსთავს ძველს თუ ახალს ეძახიან, აღარ მახსოვს. მე სხვა ფიქრებზე წავედი. რატო არჩი ეგ სიტყვა ისე? მე ძალიან მომწონს, რომ ესე დავიწყებთ ხოლმე ზოგადად, რა ყველა სტუმარი და ყველა გიდი ჩემი ესე დაიწყებს ხოლმე, ესე დაიწყება ჩვენი ეპიზოდი და ეგ სიტყვა სიმალე გითხრა არც მახსოვდა რა, მაგრამ წინაზე უცებ წამოსდასავით და ვიღაც რუსთაველთან ვიყავით და მაგან დამიწყო, არა ძველი რუსთავიაო გაღმაო თუ ახალი რუსთავი, ეგეც არ მახსოვს, მაგრამ მაგას გავარკვევ. ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ეგ დღეს უნდა გავარკვევთ, რომელია გაღმა. ძველი რუსთავი თუ ახალი? ამ სიუჟეტი თავიდანმე. დღევანდელი ჩვენი მოგზაურობის. მაკო და მურმანი გაღმა. არ ყვევენ, მაკო და მურმანი გაღმა. და ბოსტან ქალაქი რო ერქვა რუსთავს, ეგეც ახლა აღმოვაჩინე, რომ ემზადებოდა. ხო. ბოსტანი ხო თან ისა, სპარსულად არის ბაღი. ხო. მაგათ მოხوارდა ბოსტანი. მაგრამ ბოსტანი არ არის უდაბნოა, მაგრამ მგონი ამოდის თუ დარგება და გაიგეთე ბოსტანი ამოდის ყველაფერი. თუ მოინდომებ. თუ მოინდომებ. გაახარებ ყველაფერს და ყველას. იმიტომ ახლა პარკში რომ მივალთ, მაგრამ რაღაც განსხვავება თბილისში ხო სხვა ბუნება, იქ სხვა ბუნება, უკვე ნახევრად უდაბნოში ხარ და სხვანაირი ხეები არის. ცოტა უაზრო რაღაცები მევასება მე რა. ხეები და ისინი და ეგ უაზროა შენი აზრით? მე პირიქით მგონია რომ ეგეთი რაღაცაებით, აი მე ცხოვრებაში ვისაც უყვები ყველა ისე მიყვები. ხო და ეგ არა პირიქით ძალიან კარგ რაღაცას მეუბნები და ეხა ისე მიხარია რომ ამას ამბობ, იმიტომ რომ მეც ესე ვარ, შეიძლება რაღაცა მართლა ხესთან გავჩერდე, მე ფოტოებს უღებ ამას ოღონდ და აი ჩემი მეგობრები ხანდახან დამცინიან ხოლმე რომ აი მაკო ეხა რომელ ფოტოს აკვირდებოდი, რატო და აი მე მგონია რომ რაღაცა ეგ თუ გაქვს ესეთი დეტალების შემჩნევის უნარი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამართლებაა ცხოვრებაში, რომ შეგიძლია ამ დაკვირვებისგან სიამოვნება მიიღო. ხო თან როგორ რაღაცა იცი ძალიან დასავლეთში ვცხოვრობ, ძალიან ისეთ ქალაქებში ხვა და ბეტონი როა ხო და მეგაპოლისში როცა 300 წელიწადია ინდუსტრიალიზაცია რომ მოხდა და ხე რო აღარ ამოდის და ამას რო უყურებ ჯიშდები, ვა ეს რა არის, ვაი თან ბავშვობაში ხო მაგაში ვარ გაზი, არც უყურებდი, არც მაინტერესებდა და ეხა რო ვაგვრთვი მეთქი. სიგიჟი არა, მაგრამ თქვარს რომ გავყვები ისეთი ბუნება და ისეთი ხეებია სამხრეთ ესპანეთში გონი ანდალუსიაში თან იქ. ძალიან სიგიჟია რა. და უცებ გადმოდიხარ თბილისში და სხვა რაღაცა არის. 20 კილომეტრში რა. ეგეთი რაღაცა ძალიან იშვიათია. ამახსენდა ეხა ხეებზე რო საუბრობდით,
ძალიან კარგი ფილმის რეკომენდაცია. თუ გინდა გეტყვევით, შეიძლება ნანახი გაქვს Wim Wenders-ის Perfect Days. არის ტოკიოში საჯარო ტუალეტების დამლაგებელ კაცზე და მის ყოველდღიურობაზე და როგორ გულით აკეთებს თავის საქმეს და მისი ყოველდღიურობა როგორ არის სავსე აი ამ პატარა დეტალებისგან სიამოვნების მიღებით რა. რატომღაც ახლა შენთან საუბარში გამახსენდა ეს ფილმი და თუ არ გაქვს ნანახი მგონია რომ ძალიან მოგეწონა. ნანახი მაქვს, ხო შუაში ჩამეძინა რა. ხო, აი რომელი რაღაცა სცენარი, ისა პარკში არიან და ხეს ქვევიდან რო უყურებს ხო? არა, გამჭირვალე ტუალეტა იქ და ვიღაც ბავშვი პანკები შემოდიან თუ რაღაცა და ეს აი ძალიან რაღაც უხეშადთან ყველა უხეშად ექცევა თუ აღარ მახსოვს და მაგრამ ჩამეძინა რა. უნდა გააგრძელო ესე იგი. მომენტი გახსოვს საწყი. შენ რა გახსენდება სამი რამე რაც რუსთავზე გახსენდება პირველი. ნუ გარდა ეხა შენი თქვათ რაღაცა ოჯახის ნათესავისა რომლებიც დღეს აქ ხარ ცხოვრობენ გაფანტულები ხარ. თევზაობა და იგეთები. ხილის მოპარვა, მეზობლებს პარავდით ხოლმე ყურძენს. რას ვაკეთებდით? ისე ჯოხს ვიღებდით გრძელს და ესე ჩავჭრიდით. ხო. პატარა მას ჩაუდებთ და ესე ავწევდით. პატრიალებდით და მე გავბოდით ვიპარავდით ხოლმე რა. თან ყველა იმას იზახდა რა, მოპარული ხილი უფრო კაი. გემრიელია. და ეს მთელი სიგიჟეები რაც მაქვს რა, რაც იყოს 90-იანი წლების ეგენი, მაგრამ თან კარგად მახსოვს რა, აი სად ვარ დღეს და სან და ის და გაძლიერებს რაღაცებს უფრო აფასებ. აი ძალიან ბევრს ფიქრობ მაგაზე. და პირობითად ჩვენ თუ მეტი შესაძლებლობა გვაქვს რომ რაღაცა მივცეთ ამ შემთხვევაში მატერიალურს გულისხმობ რა, აი პირობითად ახლა გაცილებით უფრო მეტი ბავშვი მინდის, ვთქვათ, სასწავლებლად საზღვარგარეთ, ხო? და ეს ძალიან კარგი არის. მაგრამ აი თან მეფიქრება რაზე, იცი რომ რაღაცის დანაკლისი როცა გაქვს და ნუ მე სულ ძალიან მქონდა ეს ჩემი მშობლების მიმართ მაძლიერება, იმიტომ რომ ხვდებოდი რომ რაც შეეძლოთ და რაც არ შეეძლოთ, იმას მაძლევდნენ და რაღაც მომენტში ეგ განცდა რომ მქონდა მგონია რომ ჩამომაყალიბა ზოგადად ეგეთ ადამიანად, რომელიც რაღაცებს აფასებს და რომელიც არაფერი აზრი არ აქვს არანაირად რა და ნიჰილისტი ხდები ეგეთ რაღაცეებში რა ისიც გაქვს და მე რა აზრი აქვს ანუ რას გულისხმობ რომ პირობითად მატერიალურად ყველაფერი აქვს მაგრამ ინტერესი არ აქვს არაფრის ხო რაღაცა გეკარგება იმიტომ რომ ყოველთვის სულ ქონდა ეს არანაირად არ მოკლებ და არს ჩინდეს აი ისე როგორ იცი ყველაზე რაღაც საჭმელი გიყვარდეს და ყველა დღე მაგას უჭამდი ყელში ხომ მოგიმა ეგრე ხდება რა ძალიან ბევრს აი ეგაჭირს და მეც დაახლოებით ეგეთი რაღაცები მჭირს ხოლმე რომ საوار მაგალითად ბრიუსელში რომ ისეთი ქალაქია რომ არაფერი არ არის ყველაფერს მიწვდები რასაც გინდა ყველა და რაღაცა ერთ მომენტში ხო აი შეიძლება ბუნება აკლია ეგეც არის ფოტოების გადაღება გიყვარს? კი ძალიან აი აქ არის ორი კამერა მეც და ჩემ გიცაც და სტუმარს ეპიზოდის მთავარ გმირს გვექნება ჩვენი კამერები მეორეც არის 27 კადრია სულ შენა იცი რა არის შენა არჩია ისეც აცია ვარ და შესაბამისად ალბათ მარცხენა მაგრამ მარცხენა შემიძლია დაკითმა აუ რამდენი ხანია იცი სუათები არ გადამიღია აბა ნახოთ რა გამოვა ძალიან მაინტერესებს მე რომ შევადარებთ ვისთვის რა აღმოჩნდა საინტერესო ბავშვობაში ვსწავლობდი და ფოტოგრაფობა მინდოდა ოპა გავსინჯოთ ხო ის არის პირველი ხა არაფერი თვალები გაქვს ვისაც არ უნახავთ წახო მწვანე გამოჩენილი ნახე ხო და აი დრო დავინახე მაგრამ აი სა არ არის დასამალი თვალები მურვენ რა და აქსესუარებით ბეჭდებიც გიყვარს ეგეც ბეჭდები კი არ მიყვარდა და ბებია ჩემ ერთხელ მითხრა რა არის ისო სამაჯურებით და ისინი რატო არ გიკეთეო მეთქი რა ხდება ბებო და მე მიყვარს ეგეთი ბები ეს ის ბებია არის რომელიც მღეროდა კარგად ხო აუ ყველა თითქმის ყველა მუსიკას უკრავდა დედა ჩემი და მამა ჩემის გარდა რა ბებია ჩემის იყო რომ მამა ჩემის ხვიდა რომ ბოლოს გავიგე მაგის ხმა არ მღეროდა ხო რატო რა იყო მაგის აბა ჩემი რო დაიღუპა და გლოვის ნიშნად ხო თან მანამდეც ხო ბონჩი გარნება რომ თავის მამა უკლეს და ვერ ვამღერებდი ხომ რა სიტყვიან ხალხიო აუ რაღაც ჩიტი ვითხრებდა ხო ოღონ აღარ ქონდა ისეთი რაღაც ნოტებს მაზავდა მაგრამ მაინც ძალიან ლამა მაგრამ სუპერში თუ რა სიტყვიან ხალხიო რას ვამღერებო ძალიან საყვარელი იყო რა სახლს როცა ამბობს ვიღაცა ან სახლზე როცა ფიქრობ რუსთავი არის ის ქალაქი რომელიც გახსენდება
ჩემი სოფელი გურიაში. ანუ აი სახლი პირველი ახლა რო ვიკითხე გურიაში გაგახსენდა შენი ჩემ მეზოშორ შევდივარ და ფეხს გავარ იქ როგორ არის ჩემი მიწა გეგონება დედამიწის შუაში ჩადის და იქ ჩარჭობილი და შტეპსელი შევაერთეო რა. ანუ ენერგიას იღებს თან ეგეც მთელი ცხოვრება ხო ისა ვარ უცხოელი ვარ უცხო ქვეყნებში რაღაცა და ერთ მომენტში თან კაია თან ყელში ამოგდის და თან იცი რომ მან ვერავინ ვერ მოვა და ვერ გეტყვის წადი შენ სახლში ბიძიაო რა აბა მოვიდეს ვინმე და მითხრას და გამაგდოს ჩემი მიწა რა ხო დღეს ეგ თემა ძალიან აქტუალურია თან წადი შენ სახლში სკოლის ხო დაბრუნდი რაღაცა და მან რო ვარ ვიცი რომ აი ჩემი რაღაცნაირი სხვა არის აი ჩემი სახლი ჩემი ციხესიმაგრე ხო გეგონება მაგ ბუნების ისავარო რა ნაწილი აი პარის არ გახსენებს ეს ადგილი რო ფიქრობ რუსთავის ლუვრი ზუსტად მე ვიყავ მგონი 6-7 წლის ეს რო აშენეს ანუ რამდენი ხანია უკვე რაც ეს გაურკვევლად 18-ში მგონი და მახსოვს იქიდგა ესა რუსთაველის ძეგლი და მე გადაიტანეს იქით რა და მან ვიდექით ხალხი და შევარნაძე გამიწევს გაიარა 200 და ვერს დავინახეთ ვერაფერი და თან ელოდებოდი თან ისე დრო იყო ვერავინ ვერ იტანდა შევარნაძეს მაგრამ მაინც პრეზიდენტევ და გამოვედით ხოლმე დავინახოთ პრეზიდენტი და რუსთავშიც ახლა ბევრი არაფერი ხდებოდა ყოველ დღე და პრეზიდენტი ჩამოვიდა რუსთავში ძალიან მომწონს. მურთ კაი ხანდი არ ვიყავი დავყოფი აქა და 2-3 წლის ვიყავ რომ ნახე მეთქი თან ესეთი ბუნება მიყვარს. ან შენ როგორი გახსოვს ბავშვობაში ხშირად ხდება ხოლმე რომ მიდიხარ უკვე ბევრი წლის შემდეგ კონკრეტულ ადგილას რომელიც შენ წარმოდგენაში იყო რაღაცა დიდი და ძალიან სხვანაირი და მე გაოცებული რჩები არ გქონია ეგეთი მომენტი რომ ჩემი სახლი უბრალოდ აი მაგითანო დავიწყოთ რა ამ ხელა მახსოვს შემოდიმეთ კი აქ როგორ ვეტეოდი ხო თან მე რომ ძალიან პატარა ხარ 10 წელი რო გავიდა უკვე აი ყველაფერი პატარა ჩანდა რა რომ ჩამოვედი მეთქი რა პატარაა ეს არა თან ჩემი სკოლა იყო აი აქ სადღაც მეორე სკოლაში დავდიოდი აქ მოახვალ და გადმოდიოდი მეორე სკოლა ანუ ითვლებოდა რომ ესეთი ხო არის რომ აი კარგი სკოლა ესეთი რომ უნდა მოხვედრა და 40 ბავშვი ერთ კლასში ეგეთი იყო სანამ დირექტორს ყვავილებს და ბამბანერკას არ აჩუქებდი მანამდე არ ჩაგწერდა სკოლაში ფონდის ფული კი შენ გამღერებდნენ ალბათ მე მიმყავდა ხოლმე რაღაცა ზეიმები რო იყო ქართლის დედა ვიყავი ისე ერთ-ერთ ზეიმზე ახლა მე ძალიან მორცხვი ვიყავი და სულ უნდათ რომ მე მეცეკვა ქართულიან ეგეთი რაღაცა და ძალიან მორცხოვდი და ერთხელ ერთ სპექტაკლზე იმდენად მეშინოდა რომ ბოლოს მეთქი არა მეთქი და ბოლოს გამოვედი ისა რა ქვია გონის იყო კომბლე იყო თუ რაღაცა პისტოლეტით მე მოდივარ და რავი გელს მევკლავ თუ რაღაცა რა უბრალოდ მოდიოდი და იმის მერე არის რომ აიწყვიტე და ცეკვავ კიდევაც და ვღერი და ძალიან გვიან დავიწყე აი ახლა ვინ დაიჯერებდა ისე თუ ეგეთი მორიდებული იყავი ახლა ცეკვის გარეშე ნუ შენი რაღაც პერფორმანსი არის ფაქტიურად რა რაღაცა ასოცირდება გარდა იმ სიმღერებისა რაც გვახსენდება მაგას დიდი ხანი მომდი მაგის გადალახვას რა ხო და როგორ მინდოდა რა აი მინდოდა აი როგორ იმუშავე წარმოვიდგინოთ ახლა რომ მე ვარ ეგ ადამიანი ვისაც აი ძალიან ხშირად მაგალითად სადღაც შეიძლება სულ არ ვიცეკვო იმიტომ რომ რაღაცა შებოჭილად ვიგრძნო თავი და ნუ არის რაღაც სიტუაცია სადაც პირიქით ძალიან და ბევრ სიტუაციაში შეიძლება თავი შევიკავო რა იმიტომ რომ აი როგორ იმუშავე მაგაზე როგორ და ჩემი თავი რაღაცნაირად თავიყვანა და პანჩური ავარტყი და ავიყვანე სცენაზე რა. ხო. ჩემი პირველი კონცერტი ჩემი პირველ როკ ბენდთან ბელგიაში რომ მყავდა სცენაზე ისეთი მთვრალი ავედი. ისე დავთვერი რომ თორეს ვერავიდოდი რა ძალიან მეშინოდა. ეგ ის ისტორია ხო არ იყო რომ გადმოხტი სცენიდან და ხელი მოიტეხე. ეგ იყო 2 წლის უკან 3-ის. ანუ ახალი ამბავი არის. ეგ კონცერტის ბოლოს გადმოხტი მეთქი ბოლო მორჩა დავეცი და ორივე იმით ფეხით აესე. ხო. და 3 თვის მერე კიდე crowd surfing-ი რო გადახტები და ხალხი რო გატარებს. არ გაგატარეს? არა, გამატარეს. წამოვედა მე 3 ლოთი მეკაჩებოდა წამოდი კიდეო რა და გადავხტით და რო გამიშვეს სადღაც აი ამ ხელადან დავეცი აესეზე რა და ფეხები მაქვს მოტეხილი ზურგი და ტურზე ვარ და აი აქიც როგორ მტკიოდა აი ამაში წარმოდგენას გიტარას უბრალოდ რო ვადებდი მტკიოდა და სცენაზე მეჭირა გიტარა ესე ფეხებით ვერ მოძრაობდი და ესე არსებობს ვიდეო ჩანაწერი
რომელიც შემიძლია რომ კი, მაგრამ არ ჩანს, რომ ფეხებით ესე დავდივარ იმაზე რა. და დარწმუნებული ვარ ჩათვლიდნენ რომ ეს ნაწილი იყო რაღაც ქორეოგრაფია შენი. რო ხდებოდნენ ერთ კონცერტზე ვეჩხუმ მეთქი ფეხები მაგ მოტეხილი მე უცე ყავმეთქი და არ ჩანდა რა, იმიტომ რომ ხელ ადრენალინის იღებ მაგ მომენტში რომ არაფერი არ გაინტერესებს რა, ავტობანზეთ გახარ და წინ მიდიხარ 200-ით რა. იგეთი არის. ხო, სხვა გზა აღარ არის და შესაბამისად და თან ისიცაა რომ სცენაზე რო ხარ და ინსტრუმენტი გიჭირავს აღარ ხარ მორცხვი რა, იმიტომ რომ შენი ფარია რაღაცნაირად. ხო, ეგ სხვათა შორის ბევრჯერ შემიმჩნევია ვოკალისტებზეც. სულ სხვა ადამიანები არიან, როცა ესე გესაუბრებიან უბრალოდ ცხოვრებაში. ხშირ შემთხვევაში ძალიან მორცხვი, მორიდებული და სცენაზე ხდება ხოლმე რაღაცა ისეთი საოცარი გარდასახვა, რომ ვერ იფიქრებ თუ აი ეს ორივე ენერგია შეიძლება იყოს ერთ ადამიანში და ესე განსხვავდებოდეს. მე კიდე ეგეთი ვარ რა. სინამდვილეში ვარ კიდე ძალიან მორცხვი. მაგრამ იქ რო ავდივარ, იქ უკვე სხვა სამყაროა რა. იქ უკვე მურმანა არის და სხვა რაღაცა ხდება რა, იმიტომ რომ აი დაღლილი ვარ რაღაცა ცოტა ვერა ვარ, ძალიან მორცხვი ვარ, შეიძლება ხო ეს ის არისო? ხო, ვერ დაიჯერა რა. არა, ხანდახან მგონია რომ სნობი ვარ ცოტა და არ მელაპარაკე ვარ და პირიქით მორცხვი ვარ რა. ხო, და პირიქით რაღაცა შენი თავდაცვის კი არა და მუსიკოსია ისა და არ გვებაზრება რაღაცა ისა და არა და პირიქით მე ვარ მორცხვი რომ მეთქი თან არ მახსოვს ხანდახან ეგეც არის რომ როგორ ეხა მგონია რომ ყველა გცნობს რა ვიცი ერთად რაც ვიარეთ როგორია ეგ შეცნება და მაღლა ავიდაო მაგასი ძახია რა ავტობუსით დადიხარ ხოლმე ისე დედა ჩემთან როგორ არა და წესით მეტრო უნდა იყოს ეგ ტრანსპორტი შენ რომელიც შეგეფე აა რუსთავში ძალიან კაი ავტობუსია და მან დავდივარ ხოლმე ხანდახან და წინაზე ბავშვმა შეუმაწახეს მაღლა ავიდაო თან მაგმოვეგეთ მომენტში ვიყავ და ნახევად დამალული მეთქი ხა არა ისა ჩემი თავის დანახვის თავი არ მქონდა და სხვას როგორ უნდა დაენახო მაგ მომენტში ეგეც არის რა. ხო, ფიზიკურად არ გაკეთებია. მასე დროს უნდა გახვიდე რა, ყოველთვის უნდა კონდეს ინტიმური ცხოვრება შენი ცალკე, რომელიც შენია და მაგაზე არ ლაპარაკობ, უნდა დაიცვა ეგ ყოველთვის. აი, წინაზე ერთი ძალიან ცნობილი ფრანგი მსახიობია მაგას იძახდა რა, აი თავის ცოლზე არ უნდა არანაირად ლაპარაკი რა. და მასე იცავს რაღაცნაირად თავის თავს, იმიტომ რომ ყველაფერი შოუ ხო არ არის, ეგ შენი ცხოვრება რა, პირადი და ეგ სხვა არის და შოუ არის, როცა სცენაზე ხარ და ისა. კი, შენსაც აძლევ ხალხს, მაგრამ იტოვებ შენთვის იტოვებ რაღაცას, რომ ეს ყველაფერი ის ხალხი გიждდება მაგით რა, აი ხა ჩემით არ დამიწყեմ, იმიტომ რომ ისე თუ ასე დავიწყეს. ვაი. მუსიკოსობა და ისა ძალიან ბევრი მეგობარი მყავდა, რომელსაც ძალიან გაკაჩული ქონა უკვე და იმათ მომასწავლეს რაღაცნაირად, აი, რომ დაიცვა თავი და ყველაფერი არ უნდა მოყვე აი, თუ ასე რა, აი. ხო, მე მგონი მნიშვნელობა არ აქვს, რომელ სფეროში ხარ და რამდენი ადამიანი გიცნობს, აი ყოველთვის ეგრეა და ძალიან სწორი და საჭირო რჩევაა. ხო, სარკეშია უნდა ეწეროს რა, სექსის დროს რო კვენსო და ეგეთი რაღაცეები თუ იცი. ინტერვიუები გიყვარს? გააჩნია, რატო კაია ინტერვიუ? ხო, ნუ კარგი ინტერვიუ, ეხა როგორიც დღეს არის. ხო, როგორ არა, რატო რა კაი არის, იმიტომ რომ სხვანაირი ისაა რაღაცა ეგზერსისი. თან დასავლეთში ესეთ ინტერვიუებს არ ვიძლევი. დასავლეთში სულ ფანტაზია და ხალიჩებს ყიდი, ფრინავ ხალიჩებს და ეგეთ რაღაცებს. აი, ეგეც მაინტერესებს. იმიტომ რომ თან იმათ ეგაინტერესებთ რა რაღაცნაირად, იმიტომ რომ ცოტა ორიენტალისტებიც არიან რაღაცნაირად და უნდათ რომ რაღაცა. ხო, იმათთვის ეგზოტიკაა, უფრო ეგნაწილი. რაღაცა ხო უნდა იმას აქნა რა. ბრავი, ერთ ჟურნალისტამ მქონდა ეგეთი ინტერვიუ ჩაბარებული და მეორე იპიზე რომ დაუწყე უფრო სერიოზულად ლაპარაკი, გაუტყდასავით რაღაც. ვინ გონი ვარ? ხო, ის უფრო კაი იყო, როგორ ვიცინეთო ისაო, მაგრამ იმას რო კითხულობ, ვერაფერს ვერ ხვდები რა. ხო. აი სხვა ის იყო. იცი რა, აი ხა ახსენე დასავლეთში სხვანაირი ინტერვიუები მაქვს და წავედი ახლა მე შორს და წარმოვიდგინე აქ რომ მოვდიოდი, ტყვებოდი, როგორი იყო ეს ქალაქი რო გახსოვს, აი ვლაპარაკობდით, როგორი დიდი გახსოვს რაღაც ბებიების, ბაბუების სახლები, პარკები, სადაც ბავშვობაში ვსეირნობთ და მე უკვე წლების მერე იგივე სივრცეში რო ხვდები, როგორი განსხვავებული არის ეს ყველაფერი. შენ რეალურად გამოდის რომ ძალიან ბევრი რამე ნახე იმის მერე, რაც აი თუნდაც შეიძლება ამ პარკში იყავი და ფიქრობდი რაღაცა წარმოგედგინე როგორი იქნებოდა შენი ცხოვრება, რამდენის იყავით 11 წლის, ხო, როცა წახვედი. მაშინ რაზე ოცნებობდი რა და რამდენად ის არის შენი ცხოვრება ეხლა ეგეთია, რაზეც ოცნებობდი თუ სულ სხვა რაღაც. არა, სულ სხვა არის რა.
აი სულ სხვა რა 20 წლისაც რო ვიყავ, მაშინ ეს ვერ წარმოვიდგენდი აქ რომ მოვიდოდი დღეს და ესეც საქმეს აი ვერ წარმოვიდგინა რა. თან მაღაზე ოცნებობდი 18-19 წლიდან. მანამდე კალათბურთელობა მინდოს. ხევზე მიყიდა მუსიკა. გიყვარს კალათბურთი ეხაცო. ეხა დიდი სპორტსმენი აღარ ვარ. მაგრამ გულშემატკივარი? არა. აღარ ვადენებ საერთოდ. აი ადრე ძალიან მაინტერესებდა და ეხლა როგორი არის ეგ მომენტი, აქ რო ჩამოდიხარ. როგორ შეგცვალა აი თითოეულმა იმ ქალაქმა, სადაც ცხოვრობდი, იმიტომ რომ სხვადასხვა ადგილას ცხოვრების გამოცდილება გაქვს. ხო. ამან რა მოიტანა? აი მუსიკალურადაც, ადამიანურად, რა განსაზღვრა იმან რომ რუსთავში გაჩნდი და არა სხვა სადმე სხვაგან. და რა იცვლებოდა აი ამ ახალი ქალაქების აღმოჩენასთან ერთად? უფრო პატივს ემ ზოგიერთ ადგილს და უფრო გესმის. აი მაგალითად ეხლა რომ ვიდახთ რა მაგარი ხეებია აქ, აი მასეთ რაღაცეებს ატყობ და აი იმას აღარ უყურებ, რომ აი გზა დანგრეული ან ეგეთი რაღაცა, ის სხვა რაღაცას უყურებ. თან არც ვატარებ და რაში მაინტერესებს გზა დანგრეულია თუ არ არის დანგრეული რა. პირიქით, იმიტომ რომ თან მატერიალისტი არანაირად არა ვარ. აი მაგი მოვიშორე ჩემი ცხოვრებიდან 1-15 წელია უკვე. თუ რომ ბავშვობაში თან არ მქონდა მივეჩვე მეთქი არ მაგ და ნუ მაგ მაგის. და ეგ ამაკ რა, აი სხვა რაღაცეები მიხარია, ხალხთან ერთად რო არის, აი თან რომ მივდივარ და მოვდივარ, ეგეც ახლა შეიძლება 5 წელი აქ რო გავჩერდე, სხვანაირად ვილაპარაკო, მაგრამ ხა მივდივარ და მაგიც დავამყარე რაღაცნაირად ჩემ ცხოვრებაში, რომ ერთ ადგილას არ გავჩერდე, იქ წავიდე, წამოვიდე. მე წახა რო გიყვებოდი სლოვაკეთში მივდივარ მეთქი და 6 ფრენა მაქვს მეთქი, ეგ ცოტა მღლის ისე. და მე ჩეხეთში. მე ჩეხეთში. აუ მაგ ტურზე რო ვფიქრობ, დაღლილი ვარ. ხოდა ეხა წარმოიდგინე შენ დაღლილი ხარ და გვიყურებს დამწყები მუსიკოსი, ვინც ოცნებობს იმაზე, რომ კონცერტი კონდეს და ტურზე ხო საერთოდ აღარ ვლაპარაკობ რა. ამ დროს შენ შეიძლება გენატრებოდა ზუსტად ის რაღაცა პერიოდის წინ ოცნებობდი. ეხა შეიძლება იმ შვიდად ყოფნა გერჩივნოს ყველაფერს, ხო? არა, თან მიყვარს კონცერტებმა გააჩინა, ვიცი რომელიც მინდა და სადაც და უკვე გაუგე ის ყველა კონცერტი ისეთიც არ არის მაგალითად როგორიც ჩანს ან ის აი რავი მაგათ რას სრულებით და ერთი 300 პროფესიონალი კონცერტი დაუკრან და მე დავждეთ სუფრას და დავილაპარაკოთ. როგორ დაუკრან, მოდი ეგ გითხარია, როგორ დავაგდა შენ ცხოვრებაში? აი ეგ მაინტერესებს რა, იმიტომ რომ ყველაფერი ესე თუ ასე აი ეს წამოვიდა რა. სიმართლე რო გითხრა. აი სუსუ პირველად როგორ გამოგივიდა, ხო? ყელში ამოვიდა ეს როკი, სუის რაღაცა ერთ და იგივე და რაღაცა ჩემი მინდოდა და ეს ჩემი თავისი წამოვიდა. და მე ისეთი მეგობრები გავიჩინე, ვისაც მოასმენი და პირველ მოსმენაზე მახსოვს სად იპოვე ეს ხალხი? ესე უბრალოდ სხვაგან რა არის მუსიკოსი რო ხარ ან გიმსახიობი ან რაღაცა ცოტა სექტა ხალხია რა. ერთს თუ გაიცნობ, ყველას გაიცნობ მე და თან მუსიკოსებში არის რომ მე უფრო მაგარი ვარ, ის უფრო ისე სპორტი ხო არ არის, ვის უფრო მაგრად არბის და აი ზოგი კი არის მაგას ჩაჭედილი, რომ აუ მე უფრო მაგარ სოლებს ვაკეთებ, ეგ არაფერს ანიშნავს რა. და მაგაში უნდა ჩაეჭედო და უბრალოდ დაკეთო რა მუსიკაც გიყვარს და ყოველთვის სამყარო რაღაცნაირად ისე დადგება რომ ვიღაცა ის ადამიანს გაიცნობ, ვისაც შენი მუსიკა მოეწონება და შეიძლება ისეთ ხალხსაც ისნობდე, ვისაც შეიძლება შენი მუსიკის გაზიარება, ეს თუ არ ვარ ხალხს არ მოეწონება. ანუ ნაკეთო ნაღდი არის რაღაც კარგი სიტყვა და ხო, აი წეხან აღარ მინდა მეცოლის რომ მღეროდი, მაგი იყო ძალიან ცნობილი ბენდიდან იყვნენ ერთი მეგობარი ჩემთან და დაწყება იყო ცოტა სხვანაირი ბანძი გიტარი ჩაწერილი და ესე იყურება ცოტა იცინოდა ახლა რაღაც დებილობას მოგვასმენთ და რო წავიდა ბუმ და გაშეშდა ესე და ეხას თავის პლეილისტში ვიდეოს ისე უყვარს რა ეგ სიმღერა. შენ თვითონაც ამბობ რომ ჩახვეულებს ეძახი აი ამ ზუსტად და ძალიან მომწონს ეს სიტყვა ჩახვეულები და ამბობ რომ ვერ ვიტანდიო ბავშვობაშიო და მე შემიყვარდაო. კი. რამ ქნა ეგ, როგორ მოხდა თუ ვერ ხვდები და კიდე რა არის ეგეთი, რასაც ვერ იტანდი და დროსთან ერთად შეგიყვარდა. რავი. წარი საჭმელი. მე ძალიან მიყვარს. აი, როგორ იცი? თან ვერ ვიტანდი, თან მიყვარდა, თან ვერ ხვდებოდი რა რაღაცნაირად და აღმოსავლეთ ქვეყნებში რო დავიწყე მოგზაურობა თავისი წამოიღო რაღაცა ეს მუსიკა უფრო მაჟრიალებდა ვიდრე რავი მე ინგლისური რაღაცა რომელთაც ძალიან შორს ვარ ყველაფრით რა კულტურით იმით შეიძლება გავდე ინგლისურს ჩავიდე და ინგლისში ყველამ და yo bro what's up და ეგ მაგის შანსი მაქვს რომ ყველა ქვეყანაში სადაც ჩავდივარ იქაურელი გონი ვარ მაგის პრობლემა არ მქონია მაგრამ აი
ძალიან შორს არიან ჩემიდან რა. შეიძლება რაღაცა პანკობაში კი, იმიტომ რომ ასეთ ქალაქში რო გაიზრდები, პანკი კი არა, უარესი ხარ რა. უარესი. პანკები არ დაგხვდნენ ახლა გაბრაზებულები რო გავალთ. აი, ქუთაისში არიან პანკი. მოგიწევს ჩასვლა. ჩასული ვარ. რუსთავში გავიგე მეტალისტები იყვნენ უფრო. აი, მაგაზეც არა, თან ნუ არიცე, ჩემი დაყვებოდა ეგეთ რაღაცას, რომ ესე 3-4 წლის იყო იქ რო წავიყვანეთ და იქ გაახირა თვალები. საქართველოს არ ახსნა, მაგრამ აქ რო ჩამოვიდა პირველად. ნათესავები ვინც დაინახა, ყველა იყო ახლობელი მისთვის. ძალიან ახლოს იყვნენ სულ ყველა, რა, ვერ ხვდებოდა რატო ეს ადამიანი უყვარდა, იმ წამსო შეუყვარდა და მუსიკაც ეგეთია, რა, სადღაც საჭედიჯი გაქვს, დაკოდილია შენში ეს მელოდიები, ნოტები, რაღაცეები და უცებ მაგაზე გიждები და იმას უსმენდი, იმიტომ რომ ყველა უსმენს და უცებ ამაზე როგორც ხო ეს რა არის, ეს თვალი რო გაგირბის, ხო, და უცებ აქეთ მიდიხარ, ეგეთი რაღაცა მომივიდა ამ მუსიკაზე, რასაც ვაკეთებ რა. და ყველას ისე თუ ასე მაგას უსურებ, რომ აკეთოს ის მუსიკა, რომელიც უყვარს და არასოდეს იმას ეცადოს, რომ იმას დაემსგავსოს, იმიტომ რომ ის ამერიკელია და მაგარია ანის რაღაცა. არა, ის ამერიკელი შეგხვდება და შენზე იტყვის, მე ვარ რა მაგარი ტიპია, იმიტომ რომ იმასაც ეგეთი შვილი აქვს, რომ იმას აქვს ის პრობლემა, რომ ესეთ ქალაქში არ არის გაზრდილი და ეს არაა გამოვლენილი, იმიტომ რომ ცოტა ხელოვანის პრობლემა ეგაა რა, თუ არ იწოლა ხელოვანმა ხალხს არ მოწონს და წინაზე ზე ვიკენდი იძახდა მაგას რა, საშინელებაა, იმიტომ რომ ლებელებს უნდა რომ იწამოო, რომ მე გამოუშვა ესეთი ალბომი, რომ ხალხი ატიროო რა. და ეგეც ხო ძნელია რაღაცნაირად სენსიტიური ხარ და უფრო სენსიტიურში უნდა შეხვიდე და მე ეხლა როცა იხსენებ, აი ყველაზე მაგარი მოგონება. ოღონდ მე არ გულისხმობ, რომ სამოგზაუროდ იყავი, ესე უბრალოდ მეგობრები წახვედით, აი მუსიკალურად, აი ყველაზე მეტად სადაც ისიამოვნე, შენი გამოსვლით სად იყო, თუ გახსენდება ეგეთი. ძალიან ბევრია რა. მაგრამ საქართველოს აი პირველი რაც გაგახსენდება ეხლა პირველი მახსენდება პოჰოდა. და რა იყო იგი? რა ვიცი, აი სლოვაკეთში ძალიან ცოტა ქვეყანასაც ძალიან უყვარ ხარ ხო იქ? ხო მეც მიყვარს, იმიტომ რომ ცოტა ჩვენარი გიჟები არიან, წყნარი გიჟები არიან რა. წყნარები ვარ. და უცებ აფეთქ წყნარები რომ ჩვენ გიჟები ვარ მე მგონი, მაგრამ აფეთქდებიან რა, აი რაღაცნაირად და მან დააპოჰოდა 5 დღე უკრავდით ჩემ მუსიკოსებთან ერთად ყველა დღე. ვაუ, ცოტა ზღაპრებში როა, ხო იცი 7 დღე და ღამე ქორწილს იხდიდნენ, აი რაღაცა ეგეთი. ყველა დღე თან მაგათაც ეგეთი ქორწილები აქვთ, ხო? აი მართლა გიჟური. და ფულს რო ისვრიან და ეხა ქორწილებში ისე ძალიან პოპულარული ხარ? თუ არა, რაღაც ვიდეოები რაც ვნახეთ პატიჟებენ მე მგონი. მეგობრების ქორწილებში რა. უნდა გაგიმართლოს. უნდა გაგიმართლოს. არა, პოჰოდა იყო და რა ვიცი, ძალიან ბევრი კონცერტი. ერთი იყო ის ყველაზე გიჟური, რომელიც იყო ჩემთვის პირველი და მაგ ხელა სადღაც მაგ ფესტივალს ქვია Pit the Monkey. და ამ პროფესიონალ სფეროში ვარ და მგონი მე-7 თუ მე-8 კონცერტია და ვჩნდებით ერთი 3000 გახეული მთვრალი დგას ჩვენ წინ და გაგიჟებულებით ეკვავენ სიმღერა ჩემი რაზვატრიზე და უცებ გავკარი იმას კომპიუტერით მიდოდა სემპლები რა ჩემ DJ-ს უკან და გავუკარით და გადმოვარდა გაჩერდა მუსიკა და მეთქი ვაი რა ხდება? ამან ამოიღო ჩართო ჩაერთო და წავიდა ისევ ახლიდან ეს სიმღერა 5 წუთიანია და გამოვიდა 10 წუთიანი ახლიდან დაიწყო და ეს ხალხი ისეთი გაგიჟებული იყო რომ ეგ იყო მართლა პირველი ის რომ ამდენ ხალხს უაცეკვებ რა მაგრამ საქართველოში რომ ხალხი მომყვება და რომ სიგიჟები ხდება აქა თან უფრო ესმით რა ეგეც არის იქაც ესმით მაგრამ იქ უნდა მიიყვანო ერთ მე-5 მე-6 სიმღერაზე მომყვებიან და აქ პირველი სიტყვიდან პროვინციან და ზუსტად თან ვიცი ზუსტად საუნა დავაჭირო რა. და პერწკალი. ხო, ეგ არის მთავარი. მუწუკი როგორ გახეთქო. აუ რანაირი მეტაფორა გამოიყენე. რა უნდა მეთქვა შემდეგი ყველა აზრი გამეფანტა. მაინც ესე გამოვიდა გადაწყვიტა რომ პარიზში ხარ ეხა დაფუძნებული. ესე ვთქვათ, ხო? ნუ დაფუძნებული რანაირად ხარ ეხა ხარ და სულ მოძრაობაში ხარ, მაგრამ ძირითად დროს ატარებ იქ. კი.
მე პარიზის მიმართ არ ვარ გულგრილი და გზაშიც მაგას ვამბობდი, რომ აი ძალიან მიჭირს, რომ გავუგო ადამიანებს, ვინც თქვათ პარიზში კონცენტრირდება იმაზე, რომ ვირთხამ ჩაირბინა. ანუ ჩემთვის მართლა აი ნიკო ენერგაძესთან ამბობდი ზუსტად, რომ ნუ აი ადამიანი ხარ და ყველგან ერთი და იგივე პრობლემა გაქვს რა რუსთავშიც და პარიზშიც და ნიუ-იორკშიც გასაგებია და მთვარეზე თუ წახვალ იქაც სანერვიულო დედამიწიდან გაყვება, გასაგებია, მაგრამ აი ამ ჩემ პატარა სანერვიულოებს ძალიან კარგად და ყველაზე კარგად შველის ხოლმე მოგზაურობა და მათ შორის აი ამ ჩემ საყვარელ ქალაქებში პარიზი არის ერთ-ერთი, რომელიც არის უებარი წამანი. და ამიტომ ბევრი მიფიქრია, რომ მე რომ მქონოდა ეგ მომენტი, რომ ვცხოვრობ პარიზში. სიტყვაზე ვამბობ. ან ნებისმიერ ქალაქში, ახლა პარიზი უბრალოდ მე მიყვარს ძალიან და ამიტომ ვამბობ. აი ეს აღფრთოვანება დამრჩებოდა, ანუ რას გულისხმობ, იცი რომ ეხა ერთი კვირით რო ჩავდივარ და ყველა წუთიდან ვცდილობ რომ მაქსიმალური სიამოვნება მივიღო, იქ რო ვცხოვრობდე, სადღაც გადამივლიდა ეს ამბავი თუ დამრჩებოდა შენი გამოცდილებით, შეიძლება სხვა ქალაქია, სულ არ არის პარიზი. გეტყვი მე შენ რა არის ნამდვილი პარიზელი? ნამდვილი პარიზელი აგინებს პარიზს დღე და ღამე. ტოქსიკური სიყვარული არა პარიზთან და თან ძალიან გიყვარს, ძალიან ისეთი გიჟი ქალაქები, ყველაფერი არის აბსოლუტურად. მაგრამ თან ეს რაღაცნაირი არა, იმიტომ რომ სულ ქვაში ხარ ამ ქალაქში, ქვა არის გარშემო, შენ გარშემო და ბეტონი და რაღაც გონი ადამიანები არ ვართ მაგას მიჩვეული რა. და ამაში ხარ და ჩაჭედილი ხარ და რო არ გახვიდე, შეიძლება გაგიჟდე რაღაცნაირად რა. პარიზს ეგ აქვს რა. თან ამ ვირთხებს და იმებს ვეღარ ხედავ, ნორმალურია რა, პირიქით. რატომაც არა. ვატი დატატუი. დატატუი. მეგობარი მეუბნებოდა წინაზე პარიზელებს უთხარიო, იმიტომ რომ თქვენ ცხოველები არ ყავთო პარიზში, კატები რაზე არ არიან პარიზშიო რა. არ გიყოლებათ ვირთხები. არა, პარიზი ძალიან კაია. ყველგან კაია, სადაც შენ თვითონ თავს კარგად ნო ფიქუნა იცხოვრო რა. და შენი საუბრიდან დამრჩა ეგეთი განცდა, რომ რაღაც მომენტში საქართველოში ცხოვრებას არ გამორიცხავ კი არა, გინდა. კი. და ანუ სწორად მივხვდი. რა არის ის საქართველოში სიტუაცია უფრო ცოცხალს გნობ თავს. აი შეიძლება ბევრი სიგიჟე ხდება ისა, მაგრამ დღესდღეობით ამ წუთას აქ უფრო ცოცხალი მგონია ჩემი თავი, ვიდრე დასავლეთში. დასავლეთში ხა გააჩნია საადი, იმიტომ იქაც ვანაცხოვრები, იქაც ყველგან კაია, მაგრამ ამ წუთას მინდა რომ აქ ვიყო. მომეწონა პასუხი. ფოტო მინდა რომ გადაგიღო ერთი, იმიტომ რომ სკამზე გააკეთე თან წარწერა. ემი, შენ ხარ დღეს. ეგარი, არა გვერდება, გადაგიღებ მაშინ. დადიხარ ხოლმე ბაზარში? ისე რა. იცი, ბათუმში ვნახე რომ იყავი. ალბათ თევზის ბაზარში ხო? ოღონდ ძალიან კაია, თევზს ყიდულობ და გორიძე მიდიხარ და იქვე გიწყობ რა. კი, და ძალიან გემრიელია. არა ერთხელ ყოფილვარ და ბათუმზე გეწერა დუბნაკო არისო, ბათუმიო და ძალიან მომეწონა, ანუ დუბაის და მონაკოს მიქსი. ხო, ჩემი ეგეთი კლიჩკა აქვს ჩემ თავში. და გეწერა კიდე რომ ნომერ პირველი ქალაქი არისო, საქართველოშიო. გიჟმა ამერიკელი მაიციან ხოლმე ეგრე რა, რუმინეთში ვარ, სადღაც გადაკარგულში და ამერიკელი შემოვარდა ტუალეტში და გვანახებს I am from California-დან ვარო best country in the world რა. ყველაზე მაგარი ქვეყანა და და შენ გააკეთე მე ვარ რუმინეთში ხო მაგაზე ხუმრობ და თან ძალიან მიყვარს ბათუმი, მართლა ძალიან მიყვარს. თან ძალიან კაი ხალხი გავიცანი და ძალიან ვერთობი ხომ რაღაც სხვანაირი სიგიჟეა რა. და ეხა ვარ სტამბოლის ბაზარშიც და ზუსტად აი სხვანაირი სიგიჟე რო ახსენე, მაგიტო გამახსენდა, იმიტომ რომ ესე გამოდის დღეს რომელ ქალაქზეც ვილაპარაკეთ, ყველა განსაკუთრებულად მიყვარს, მაგრამ ნუ სტამბოლთან კიდე სულ სხვა ისტორია მაქვს, ძალიან მიყვარს და შენ რის გამო რაღაცა ეს კონტრასტები არის, მუსიკაში ეს რაღაცა ექსტრა რაღაცეები, ექსტრა ზედმეტი იგივე ის ჩახვეულობა შენთვის საინტერესო არის და ქალაქებშიც ეგ ხო არ არის, რომ რაღაცა როცა ინტენსიური არის. ბათუმშიც ეგეთია, რაღაცა ჩახვეულია რაღაცნაირად თავიდან თუ არის ნოფხალს ვერ გაიგებ რა ხდება. საინტერესო. ყლაპოს რო ყლაპი დაუძახე, ხო არ გინდა ყლაპი? რომელია ძალიან მჟავეა?
ხო, აი ძალიან ჯავე რომელიც ფურჩხელებთან ხო არ გადაგიყო ერთი ფოტო. აუ, ეს ჩემფერი საათა, ნახე. ხო, გიხდება. ძალიან კარგია, მე კმაყოფილი ვარ ამ ფოტო. სტამბულზე ვლაპარაკობდით და რა გიყვარს ეს სტამბული რატო გიყვარს ეგრე განსაკუთრებულად? სტამბულსაც ეგ სიგიჟია, აი რა პირველად მოხდი, მგონი 19 წლის ვიყავი მან და მე ესეთი რაღაც არ მინახე, აი ვერ მივხვდი თან რაღაც მუსიკოსები გავიცანი. ხო, ყველა მხარეს სხვადასხვა რაღაც საინტერესო. ლიღამე უკრავდი თან ისა და აი რაღაცა თან ლამაზია, თან ბოსფორი, თან ის აი ჯადოსნურია ძალიან. ხო, ძალიან ჯადოსნურია რა. აი მე ვერც ახსნი, იმიტომ რომ გონი ყველა ვინცაა ჩასული სტამბულში გაგიჟებულია წამოსული იქიდან რა. მე ვგიჟდები, ძალიან მიყვარს ჩემ სამ საყვარელ ქალაქში ხდება და სულ მიხარია დაბრუნება და სხვათა შორის ჩემი ქორწილი იყო ძალიან პატარა, ძალიან ახლო მეგობრები და სტამბულში. და შენ ღერი ეხა რომ აღარ მინდა მეცოლიდან. მართლა აღარ გინდა თუ რა ხდება მაგაზე? მაგას არ პასუხობ მაგაზე? მაგაზე ავპასუხობ. მაშინ ყლაპი გავდას ჭამა გავაგზავნე. მე მაქვს ახლა ძალიან კონკრეტული მისია რომ ვიპოვო შენთვის ხალიჩა. და მაინტერესებს ეს ხალიჩების გაყიდვის ამბავი მითია თუ რეალობა? ბოლო-ბოლო გითხარი. მაგაზე არ მეთქვი. შემდეგ ეპიზოდში გითხო. მაინტერესებს კადრს მიღმა იტყვე. კაც მოყვა. მე რეკეთვი სპარსულ სტილში რაღაცა თლა თეთრი და რო ანათებდეს ეგეთი არა რა როგორც იქით იყო. ხალიჩებს კიდე სადმე ვიპოვით? არა. უკვე მე მგონია რა. უკაცრავად ხალიჩები ამ რიგში არის თუ არა? არა. ხალიჩებსაც ვიდიან სილამაზე შენო გთავაზე. ან მურმა რევს არჩევს. ეს ჩემთვის არჩევდი თუ შენთვის? დიალოგია. აი ეს მაგალითად სათვალეები ხო გაინტერესებს. ხო, სათვალეები ვიყოს ბოლოს და ბურს. ნუ ფაქტია რომ ხალიჩას დიდი მნიშვნელობა აქვს. ფრინავი ხალიჩა მნიშვნელოვანია შენთვის და დასავლეთში იყო მაგას, მაგრამ ხალიჩა ხო რაღაცნაირად აქ ხო არ იქნება ხალიჩა. კარგი არჩევილი, მიდი. როგორც პროფესიონალმა. ხარისხს გეტყვი. ნუ ფრინავი რო არ იქნება ვიცი მურმან, ამიტომ ჩვეულებრივს დავჯერდები. ჯერ ვიზუალურად რომელი მაგზავს. ჭირდება? ესე მეუბნება თუ არ მატყუებს რომ კომპეტენტურია ძალიან მაგ საქმეში და როგორ არის რამე ტესტი, როგორ შევამოწმებთ, იცის თუ არა რეალურად? კითხვა რო დაუსვა. უკომენტაროთ. დუმილი აქვს რა. ძალიან დიდი დრო ეხა არ დაკარგო არჩევაში, იმიტომ რომ თან მე მისია მაქვს რომ მის უნდა ავარჩიო სუვენირი ჩემთვის და ხალიჩა შენია და მე ვრჩები სუვენირის გარეშე ეგრე გამოდის და ეს ცოტა ეროტიული არის. მოგწონს? რა არის ესა? პასიური. გამოგადგება კლიპში. კაი, ფუნქვა კაი სასიამოვნო. თავის დასაწყებად. გიხდება, მე ერთი წუთი მიდი. შეგიძლიათ ჩემკერო გამოვიხედოთ. ხო, სასიამოვნოა, გამშვიდებს, არა? როგორც კი განერვიულდები, შეგიძლია რა მოგილოცო. საკაია. დიდი მადლობა. ხარზე. აბა რომელი მოგწონს? ჩათვალე რომ ჩემთვის არჩევ. აიცა. შენ ახლა ჯერ მე შემომხედე და მე სათვალეებს და ისე ავარჩევ. აი. აბა. აბა ეს ხატკიჩი. რაიმე? პატარა. აბა, გაიწევს ხმარებაში. შემფორმა. მომიხდა? რომელი მართლა კაი, არა? ფერებში მომიხდა. ვერდა მანახე? კაი, თუ ეგ არის წავედით რომ მოვასწროთ. აუ, იქ კაი, კიჩია მე ხანდა. ცოტა შეგშურდა. რამდენი კადრი დაგრჩა ისე? ოპა. თუ ერთიც მაგ. სამი გადამჩა მე. მე მგონი ჩემი ეგ არის, ან ერთი მაგ ისე ჩემ. ეგ არის ერთადაც უნდა გქონდეს. ხო ძალიან ლამაზი ადგილია. ძალიან და მე მიხარია ის რომ მოვედით ისეთ დროს რომ მოვასწარით, რასაც ხვდე რომ ესე ლამაზად დასრულებული იყო ჩემთვის ჩვენი ეს გასეირნება. თან აქ რო დავამთავრეთ, მართლა აი წავალ ახლა სიმღერებს დავწერ მე. ანუ ეგეთი კარგი გასეირნება გამოგვივიდა რა. ჩემი სიმღერა აბრეშუმის გზაზე, აი ესეთი ადგილებისგან არის რა, აი აბრეშუმის გზაზე ვართ ახლა რაღაცნაირად რა.
ქვახო არ ვისრო. რო დაუბრუნდეთ? იქ მე მგონი ხურდა ხოლმე, მე რა. აი ბაზარში დავტოვეთ ყველაფერი და ეხა ეგლა დაგვრჩა რომ ქვები ვისროლო. ხუდები სადღა. სხვა გზა აღარ გაქვს. იცი რას ფიქრობდი, მე მგონი რაც ყველაზე ძალიან მომწონს ერთ-ერთი, რასაც აკეთებ იმაში არის ის, რომ მგონია რომ დიდად არ ფიქრობ იმაზე, სხვებს მოეწონებათ თუ არა. დიდად კი არა, საერთოდ არ ფიქრობ. ხო და აი ეგ მომწონს ყველაზე ძალიან. და მიხარია რომ გაგიცანი ესე პირადად რაღაც სხვა კუთხით გაგიცნობ და მაყურებელი დარწმუნებული ვარ ისინი twins გისმენს და რაღაც დონეზე გიცნობ. კიდე რომ გავიფიქრო 2 წამი არ გამომდის და აზრი არ აქვს რა. ჯობია ვაკეთო, რასაც ვაკეთებ, ხავს თუ მოწონს, არ მოწონს. კარგად იყავ. ტოვებ აბა ხალიჩით. კარგად აბა. გადარჩევი. კი. ჩავალ იქ და მიყვები გზას. დაბლა? კი, დაბლა წავედი. კარგად აბა. ხონდის. რუსთავში გასეირნება მზის ჩასვლით დასრულდა. მე კი დავფიქრდი და მივხვდი, რომ ჩემთვის ადამიანებიც ორად იყოფიან. ვინც მზის ჩასვლის სილამაზეს ამჩნევს და ვისთვისაც ეს უბრალოდ დღის ბოლოა. და როცა გვერდით ისეთი მეგზური გყავს, ვინც ამ სილამაზეს დაგანახებს, დანიშნულების ადგილი უკვე მეორე ხარისხოვანია. მადლობა, რომ ბოლომდე გამოგვყევით. შემდეგ მოგზაურობაში შევხვდებით. Sacavი და ისკაით მილი დრო ნეტავსაცავი და დაკარგული წუთები ნეტავსაცავი და შენი ლამაზი თუჩები იცი რომ მე შენ